შეხვედრა შედგა ჩოხატაურის მეუღლის საჯარო სკოლაში უფროს კლასელებთან და პედაგოგებთან. შეხვედრა ეხებოდა საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებს, აგრეთვე იმ ხელშესახებ შედეგებს, რაც საქართველოს ევროკავშირთან ურთიერთობის ფარგლებში არის მიღწეული, ასევე ასოცირების შესახებ შეთანხმებას, რომელიც საქართველოს ევროკავშირთან 2014 წელს გაავრცელა, აი ამ ასოცირების შეთანხმების მნიშვნელობას ახალგაზრდებისთვის და განსაკუთრებით პედაგოგებისთვის არსებული სხვადასხვა შესაძლებლობებს, რაც არსებობს სხვადასხვა ევროკავშირის სხვადასხვა პროგრამების ფარგლებში. ასევე მიმოხილული იყო თემის აქტუალურობიდან გამომდინარე ნეიტრალიტეტის საკითხი, არსი რა არის, კონტექსტი როგორია ნეიტრალიტეტის, რა ვალდებულებებს აკისრებს ეს ნეიტრალიტეტი ნეიტრალური სტატუსის მქონე სახელმწიფოებს და რამდენად შეიძლება ნეიტრალიტეტის გამოცხადება იყოს გამოსავალი ჩვენნაირი პატარა და სამეზობლო მქონე ქვეყნისთვის. ასევე საუბარი შეეხო ანტიდასავლურ პროპაგანდას, მისგან მომდინარე საფრთხეებს და მასთან ბრძოლისა და განკლავების აუცილებლობის საკითხებს. ძალიან ბევრი საკითხი საინტერესო იყო, განსაკუთრებით მაინც ეს შესაძლებლობების, როდესაც იყო საუბარი, რაც არსებობს დავშვათ მოსწავლე ახალგაზრდებისთვის, განსაკუთრებით სტუდენტებისთვის, ასევე პედაგოგებისთვის ევროკავშირის სხვადასხვა პროგრამის ფარგლებში ეს იყო განსაკუთრებით. ხოლო რაც შეეხება აი ანტი დასავლურ პროპაგანდას, ძალიან ბევრი საკითხები მათთვისაც სიახლე იყო და საინტერესო იყო, რა თქმა უნდა. ასევე საინტერესო იყო თუნდაც იგივე სამხედრო ნეიტრალიტეტის საკითხები, თუ რა ვალდებულებებს აკისრებს და უკვე ცხადად დაინახეს და უკვე თავადაც აღნიშნეს, რომ ეს არ არის დავუშვათ გამოსავალი ჩვენი ქვეყნისთვის ნეიტრალიტეტის გამოცხადება, მხოლოდ სამხრივად ნეიტრალიტეტის გამოცხადება ქვეყნის უსაფრთხოებას და ჩვენს წინაშე არსებულ ტერიტორიულ მთლიანობის საკითხებს ვერანაირად ვერ შეაწყობს ხელს და ვერ მოაგვარებს.